ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული და აქტუალური კითხვა ეს არის რა წავიღოთ მშობიარობის დროს, როდესაც მოგვივა ეს პერიოდი, რისთვის უნდა ვიყოთ მზად, როგორ მოვემზადოთ, რა ნივთები ჩავდოთ, ბევრი ხომ არ იქნება, ცოტა ხომ არ იქნება. მართალია თვითონ სამშობიაროები გვთავაზობენ, მათ აქვთ სია, თუ რა დაგჭირდებათ, რა უნდა წაიღოთ, ისე როგორც VIP პალატისთვის, ისევე როგორც საერთო პალატისთვის და ასე შემდეგ. მაგრამ მაინც ყოველთვის ამაზე ფიქრობს. თუ არ გინახავთ ჩემი წინა ვლოგები, აუცილებლად ნახეთ, სადაც მიიღებთ დეტალურ ინფორმაციას, რა შევიძინე ბავშვისთვის, როგორც მისი საძინებლისთვის, ასევე ბავშვისა და დედის თავის მოვლის საშუალებები, მოკლედ ყველაფერი მაქვს დეტალურად განხილული. ეს ვლოგი კი არის უკვე რა მიმაქვს სამშობიაროში, აი ამ სათაურით. ასევე მინდა ვთქვა, რომ და აღვნიშნავ ყოველთვის ყველა ვიდეოში, თუნდაც თავის მოვლის საშუალებებზე, როდესაც საუბრობდი, რომ შეიძლება მიიჩნიოთ, რომ ბევრი მაქვს ნაყიდი. ასევე ტანსაცმელზეც ყველა მეუბნება, რომ ბევრი მაქვს ნაყიდი, მაგრამ მაინც რაღაცნაირად ვფიქრობ ხოლმე, რომ რამე არ დამაკლდეს, რამე არ დასჭირდეს და ამიტომ შეიძლება რაღაცები მოგეჩვენათ, რომ ნამეტანი ბევრი არის, ისევე როგორც სამშობიაროში წასაღები ნივთები. მიუხედავად იმისა, რომ მე ვაპირებ VIP პალატის აღებას და სადაც უფრო მეტი რამ არის და უზრუნველყოფილი არის როგორც ბავშვი, ასევე დედა, მაინც მინდა რომ ჩემი ნივთები, პირადი ჰიგიენის, ბავშვის ჰიგიენის, სხვადასხვა რაღაცები თან მქონდეს. თუმცა ჩემი მეუღლე იმ დღეების განმავლობაში სულ ჩემთან ერთად უნდა იყოს. მინდა რომ ყველაფერი თან მქონდეს და მე შემდეგ აღარ დავმჭირდეს რაღაცაზე გასვლა საყიდლად. მზადების პროცესში ვართ და გაჩვენებთ, რას ვფიქრობ, რომ უნდა წავიღო. უბრალოდ აი აქედან რასაც გაჩვენებთ, დაახლოებით 90%-ზე ვფიქრობ, რომ უნდა წავიღო. თუ რაღაც არ გამოვაკელი, ოღონდ მინიმალური რაოდენობით და ასევე შეიძლება რაღაცები დავუმატო. ახლა პირველ რიგში გაჩვენებთ ბავშვისა და დედისთვის, ასე ვთქვათ, პირად ჰიგიენის ნივთებს. აქ ნახავთ, რომ ამ შემთხვევაში დედისთვის უფრო მეტი რაღაც არის, იმიტომ რომ ბავშვის ნივთები ჯერჯერობით არის გარეცხილი. ჯერჯერობით პატარა სამოსი ასე გამოიყურება, გავრეცხეთ და შემდეგ უკვე დავაუთავებ და შევუდგებით გამზადებას. გარდაეტია და ესენი ესე ჭერში ჩამოვკიდეთ. ასე მაქვს გამზადებული ეს ნივთები. რის ჩალაგებასაც ვაპირებ უკვე. ეს კაბა, რომელზეც ვორჭოფობ და იქითკენ მოჩანს ბავშვის პლედები და პირსახოცები. იქიდანაც, რა თქმა უნდა, ყველაფერს არ ჩავდებ, მხოლოდ რამდენიმეს. პირველ რიგში დავიწყოთ, ესე იგი, ჩემოდნით, როგორც ნახეთ, მაქვს აი ესეთი ცალკე ჩემოდანი, სადაც შევინახავ უმთავრეს ნივთებს, ან უმთავრესში გულისხმობ იმას, რომ რაღაცები, რასაც ვთვლი, რომ მხოლოდ მშობიარობის შემდეგ დამჭირდება და უშუალოდ მშობიარობის დროს, მაგალითად, ღამისპირანგი, რომელიც საჭირო არის და მსგავსი ნივთები უკვე აი ამ ჩანთაში იქნება. ეს იქნება, ასე ვთქვათ, კომფორტული ჩემთვის, რომ განვარჩიო, სად რა მიდევს და არ დამჭირდეს იმ წუთას რაღაცა ნივთების ამოქექვა და ძებნა. ცალკე მაქვს, რა თქმა უნდა, დედის ჩანთაც, რომელიც გახსოვთ ჩემს წინა ვლოგში, როდესაც განვიხილავდი ეტლს, მასთან მოყვება და ისიც ძალიან ტევადი და პრაქტიკული არის, მაგრამ ვამჯობინებ, რომ ასეთი სამგზავრო ჩანთა წავიღო, თან წყალგაუმტარი არის, თან დარდი არ მექნება, ის დედის ჩანთა არის ეკოტყავი, არის ღია ფერის, მას ცალკე გაფრთხილება უნდა და ვთვლი, რომ მშობიარობის დროს ამ ყველაფრის თავი არ მექნება და ამაზე ფიქრის, ასე რომ ჩანთა ნომერი 1, ჩანთა ნომერი 2. გვერდით რაც მიდევს, იმით ჩვენებით. ეს არის ფენსავარცხელი, რომელიც მიმაქვს და არის ყველაზე მეტად პრაქტიკული, არ მჭირდება ფენი. მიუხედავად იმისა, რომ ნახეთ, ძალიან პატარა აი ესეთი სავარცხელიც მიმაქვს. მაინც ბანაობის შემდეგ, თავის მოწესრიგებისთვის, გამოწერისას არ დამჭირდება ძალიან ბევრი დარდი, იმაზე თუ როგორ გამოვიწესრიგო ჩემი თმა, ყველაფერს აი ეს უზრუნველყოფს. ჩემი მარჯვენა ხელი, რომლის გარეშეც მგონი არსად არ დავდივარ, არის აი ეს ორთქლის უთო. იმიტომ რომ ძალიან პრაქტიკული არის, არ დარდობ იმაზე, რომ რაღაც შეიძლება არ გამოიყურება ისე, სამოსჭირდება გაუთავება, მით უმეტეს ბავშვისთვისაც ნივთები მიმაქვს, რომელიც რა თქმა უნდა დაუთავებული იქნება, მაგრამ მაინც ჩემოდანში იქნება, თუ რაღაც არის, აი ეს დამეხმარება.
მით უმეტეს თან უნდა წავიღო გამოსასვლელი ჩემთვისაც კაბა, რომელიც აი აქეთკენ მიდევს, მაგრამ როგორც გითხარით, ამაზე ვორჭოფობ, არ ვიცი, საერთოდ მინდა თუ არა კაბის ჩაცმა, ან სხვა რაღაც ვამჯობინო. მოკლედ, აი ეს დამეხმარება მიმაქვს თან. მიუხედავად იმისა, რომ როგორც გითხარით, VIP განყოფილებაში უნდა ვიყო და თეთრეულზე პასუხისმგებლობა არის, რა თქმა უნდა, აღებული, ასევე არის პირსახოცები მოხმარებისთვის, მაინც შევიძინე ახალი. დიახ, ეს ის პირსახოცები არის, თუ როდესაც ჩემს პირველ ლოგში ვახსენე, როდესაც ნივთების ჩამონათვალი იყო, რომ წავედი და ახალი ვიყიდე, თქვა არა და ყველა ოჯახში გვაქვს სულ ახალი და გაუხსნელი, მაგრამ რატომღაც მე მინდოდა, რომ აი ახალი მეყიდა. აი ეს ახალი ტერმინი არის, ეს ახალი. ეს არის ტანისა და სახის პირსახოცები, რაც მინდა, რომ მაინც ჩემი მქონდეს. თეთრეული არ მიმაქვს, იმიტომ თეთრეულზე ასე ვთქვათ, მითხრეს, რომ რამდენჯერაც მომინდება, როგორც მომინდება, გამოცვლიან, იღებენ სრულ პასუხისმგებლობას და ამის აუცილებლობა არ არის. შემდეგ არის ახალი ჯუსტები, სპეციალურად იმავე პრინციპით, რომ და იყოს ახალი. აქ გვაქვს კიდევ ორი ღამის პერანგი. ერთი აი ასეთი. ნახეთ, თან საყვარელი ეს ახატია და ეს არის მეორე აი ასეთი პერანგი და თავისივე მოსაცმელი. შემდეგი მნიშვნელოვანი ნივთები არის ეს თავისმოვლის საშუალებები. როგორც მგზავრობის ასასები, ასეთ შემთხვევებში რეკომენდირებული არის ესეთი მინი სამგზავრო ბოთლების გამოყენება. მაგალითად, ეს არის კბილის პასტა და მათეთრებელი. აქვე გვაქვს ესე ტანის და თავისმოვლის საშუალებები. თუმცა ვფიქრობ, რომ ეს ნივთები არ უნდა წავიღო, ანუ აქ კი მიდევს, მაგრამ ვფიქრობ, რომ ამებს არ წავიღებ. პირველ რიგში იმიტომ, რომ მე ვარ მიჩვეული კონკრეტული რაღაც საშუალებების გამოყენებას. ეს ეხება ასევე დამატენიანებელს, ვიყენებ მხოლოდ და მხოლოდ ამას. შამპუნიც არის ჩემთმაზე მორგებული, ასევე ვინაიდან მე მაქვს ბრეკეტები, მჭირდება სპეციალური კბილის ჯაგრისი და კბილის პასტა, ასევე სხვა საშუალებები. აქედან გამომდინარე, მაინც ვთვლი, რომ წავიღო ყველაფერი ჩემი და არა ესეთი სამგზავრო. აი ეს ჯაგრისის თავები, რომელიც unboxing-ში გიჩვენეთ, თუ არ არის პრაქტიკული. ხო, შემდეგ, თავისთავად იღლიისთვის, ეს არის სახისთვის, ესენი არის სახისთვის, სერუმი, ხელის, ტუჩის საცხი, სუნამო, სავარცხელი, რაც ასევე მინდა რომ თან მქონდეს. Unboxing-ის ვიდეოს რომ დაუბრუნდეთ და იქ გაჩვენეთ, აი, თუ არ გვადგება ეს ყველაფერი სამშობიაროში წასაღებად. ეს როგორც გითხარით მაშინაც და ვისაც არ გინახავთ ნახეთ და მაინც გავიმეორებ, ეს არის კბილის ჯაგრისისთვის, პასტისთვის, ეს არის საფენებისთვის განკუთვნილი და ეს კიდევ სამედიცინო წამლების და სხვა რაღაცების ჩასადებად. არის ბამბის დისკები, ყურის ჩხირები. აი, ბამბის დისკებს და ყურის ჩხირებს მაგალითად აი აქ მოვათავსებ და იქნება უსაფრთხოდ, იმიტომ რომ აი ამდენი 2 თუ 3 დღისთვის ნამდვილად არ დამჭირდება. არც ამდენი ბამბის დისკი. და რაც თავარი unboxing-ში თქვა ხომ ნახეთ, აი ესეთი ჩამკეტით რო გამოვიწერე პაკეტები, სწორედ ამისთვის აქ ჩავდებ ყველაფერს, ასე განვათავსებ თითოეულის თავისი, თქვათ, გამოყენების და მიხედვით, არაირევა ერთმანეთში, მეცოდინება რარისთვის არის,
და იქნება ძალიან კომფორტული, თუნდაც ჯუსტებს, თუნდაც მოსაცმელს ასეთ პაკეტებში განვათავსებ. ხო, აი აქ ნახეთ, ხედავთ ზემოთ. აქ გვაქვს ქარსითი შემოდებული. ეს ქარსითიც რა თქმა უნდა დაყენდება მანქანაში და დამაგრდება იმისთვის, რომ ბავშვი უსაფრთხოდ გამოვიყვანოთ. და რაღა დაგვრჩა, ეს არის რა ჩავიცვა? მე თვითონ რა ჩავიცვა. მაქვს ორი ვარიანტი, ასეთი ვარიანტი. ნახეთ. აი ესეთი კაბა არის, ახლა არ ვიცი აქ როგორ ჩანს, მაგრამ ესეთი ფუმფულა სახელოებით, გაშვებული და ძალიან ლამაზი არის. და ამასთან მაქვს ორი არჩევანი, ფეხსაცმელი. არ ვიცი რომელს ჩავიცვამ. აი ასეთი არჩევანი გვაქვს, ერთი არის ესეთი ცისფერი, მეორე ეგრეთ წოდებული თეთრი ბალეტკა. რა მინდა რომ ჩავიცვა ეს თუ სხვა რამე საერთოდ არ მაქვს მოფიქრებული, იმიტომ რომ ეხლა გაჩვენებთ რითი ვაპირებთ რომ გამოვიყვანო ჩემი ბიჭი. ეს ნახეთ რა კაცურია. შეხედეთ თავისი შარვალი. ნახეთ როგორია და აი ასეთი კეტები ეცმევა. ხოდა ახლა აი ამ ყველაფერს უხდება ჩემი კაბა. ვფიქრობ რომ მეც რაღაცა ისეთი პერანგიან რამე ხო არ ვიყიდო თქო. მოკლედ არ ვიცი. ჩავალაგე ის ნივთები რაც უკვე გაჩვენეთ, რაც შეეხება აქეთკენ არის გამზადებული ბავშვის ნივთები და ამასაც გაჩვენებ და ვთვლი რომ ძალიან ბევრია. ანუ ეს არის რაღაც ნაწილი, რომელსაც უფრო მეტად მივიჩნევ რომ დამჭირდება. მგონი რომ ძალიან ბევრი არის და ორ დღეში ამდენი ჩაცმას მგონი ვერ მოასწრებს. რაც მიმაქვს ბევრი, ეს არის აქ არის 6 ეგრეთ წოდებული პილიონკა და ეს 6-ვე მიმაქვს, ანუ ეს არის, ასე ვთქვათ, რიგგარეშეთ, რომელიც არ გადაიხედება. ასევე მიმაქვს ერთი პირსახოცი, ერთი პლედი და ვფიქრობ, აი ესეთი სქელი პლედის წაღებასაც, მაგრამ ვორჭოფობ, არ ვიცი. ეს არის გამოსაბრანჭი ერთგვარად. აქ მაქვს ჩადებული, იმიტომ რომ რამდენიმე ნივთისგან შედგება. ეს არის ბაჭიის ფორმა, ალბათ შეიძლება იცით, აი თავისი კუდიც კი აქვს. ეს არის სამეული, რომელსაც აქვს ზედა მოსაცმელი და შარვალი, რომელიც მე უკვე დაგათვალიერებინეთ და გიჩვენეთ მაშინ, როდესაც ავწერე მთელი ეგრეთ წოდებული გარდერობი. ეს ალბათ გეცნობათ, როდესაც unboxing-ი გავაკეთე, ან პატარა წინდები, რომელსაც აქვს სპილოები. ვთვლი რომ უნდა წავიღო 4-ვე რომპერი, რადგან მოსახერხებელი არის. რამდენიმე კიდევ უნდა და ისინი დავტოვე, ესენი არის რაც მექნება. ეს არის უმკლავებო ბოდე, ეს არის მოკლე მკლავებიანი ბოდე და ესეც ბევრია, ვთვლი, ესე იგი 2, 3, 4, 5, 6 ცალი არის და 6 ვთვლი რომ ბევრია. ეს არის 3 ცალი მოსაცმელი. აქ გვაქვს შარვლები ფეხიანი, 5 ცალი ამოვარჩიე და ვთვლი რომ კიდევ უნდა ამოვიღო აქედან. ეს არის უფეხო შარვლები. აქ გვაქვს 1, 2, 3, 4, 5 ცალი თეთრი ბოდე, რომელზეც არაფერი არ არის და ყოველგვარი ნახატების და იმის გარეშეც მინდოდა. ეს ხელთათმანი, წინდა, ქუდი, პირსაწმენდი და წინსაფარი, რომელიც ასევე პირსაწმენდებით ძალიან ბევრია და სავარაუდოდ არ დასჭირდება. ზოგადად ხელთათმანების და წინდების და ქუდის წინააღმდეგი ვარ, მაგრამ სამშობიარო როში სავარაუდოდ ითხოვენ და ამიტომ მიმაქვს. ნუ გამკითხავთ, ვინც ფიქრობთ, რომ ძალიან ბევრი ნივთი მიმაქვს. ეს კიდევ გადმოვახარისხე, მაგრამ რატომღაც ჯობია რომ აქედანაც ავიღოთ რაღაც ნივთები. ეხლა მე ვიქნები ამის დარჩი ფიქრში, გადაწყობა-გადმოწყობაში, რა ჩავალაგო, რა წავიღო საბოლოოდ, ძირითადად გაჩვენეთ ყველაფერი, რასაც ვფიქრობ, რომ წავიღებ. დიდი მადლობა, რომ უყურებდით ჩემს ვლოგს. აუცილებლად ნახეთ წინა ვლოგებიც, რომლებიც არის ბავშვის ოთახის მოწყობაზე, საჭირო ნივთებზე, პირადი ჰიგიენის ნივთებზე და ასე შემდეგ. ძალიან დაგაინტერესებთ და ბევრ ადგილას ძალიან იხალისებთ კიდევაც ჩემს სწორედ აი ამ გამოუცდელობაზე და აუცილებლად შემდეგ თუ დაგაინტერესებთ, ჩავწერ და გავაკეთებ ვლოგს იმის შესახებ თუ რა ნივთები არ გამომადგება.
იმიტომ რომ რაღაც გული მიგზნობს, რომ შეიძლება რაღაც არ გამომადგეს. თქვენს გაგიზიარებთ, თუ რა თქმა უნდა და გაინტერესებთ მსგავსი ტიპის ვიდეო, ჯერჯერობით მგონია რომ ყველაფერი გამომადგება. დროებით.